ცნობილია ეს ეროვნულია თქვენ ეს არის ყველიანი ეს ჯაქნი გადავიდე ასეთი ციკლი იყო ბაშა ახალ საქართველოს და მე გადავიდე ლაგოდეხის რაიონში რომელმაც პირველი ადგილი აიღო მაშინ და მე იქ თქვი ასეთი ფრაზა რომ ასე დაიწყო ეს გადაცემა ბაში სატელევიზიო ერთადერთი ტელევიზია იყო რომ საქართველოში მზე ლაგოდეხიდან ამოდის ძალიან მაგარი არის, ძალიან მომეწონა ეს ორიგინალური იყო მაქანების ჩამოსვლა, რაღაც თვითფინავი ძალიან მაგარი იყო და ყველას გილოცავთ დღეს.